მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს ბელნიკ ტუტორია ტრადიციულად ყველაფერი მარტივად და გასაგებად. დღეს მე გასწავლით VS Code-ის ორ ძალიან მარტივ შორტკატს, რომლებიც ვფიქრობ დამწყებებს გამოადგებათ. მაგრამ რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ თქვენგანს ეცნობა და ბევრ თქვენგანი იყენებს ამ შორტკატს, მაგრამ ვფიქრობ ვიღაცებისთვის მაინც საინტერესო იქნება და სასარგებლო ჩემი ვიდეო. მოდით გადავიდეთ ახლა VS Code-ში და გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ორი მარტივი შორტკატი. პირველ რიგში გავხსნათ VS Code-ი. VS Code-ის გახსნის შემდეგ, რა თქმა უნდა, უნდა გავხსნათ ფაილი index.html-ი. და ამის მერე უკვე შეგვიძლია ჩვენი შორტკატით დავწეროთ HTML-ის ძირითადი ბაზური კოდი. რა თქმა უნდა, HTML-ის კოდის დაწერა ხელითაც უნდა შეგვეძლოს, მაგრამ როდესაც უკვე დაამუღამებთ HTML-ის ძირითადი კოდის წერას, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს შორტკატები. პირველი შორტკატი ეს არის ვაწვევით შრიფტს, შემდეგ ძახილის ნიშანს და ვაწვევით Enter-ს. სულ ეს არის მეგობრებო, ეს არის ჩვენი HTML-ის ძირითადი კოდი. იმედია ხშირად გამოიყენებთ ამ შორტკატს. და მოდით ეხლა გასწავლით მეორე შორტკატს. ვთქვათ გვაქვს რაიმე დივი შექმნილი HTML-ში და გვინდა რომ ამ დივის კონტენტი შევავსოთ და ვნახოთ თუ როგორ გამოიყურება ჩვენი შევსებული დივის შიგნაარსი. ამისთვის აღარ გვჭირდება ჩვენ რომ სადმე გადავიდეთ, დავაკოპიროთ კოდი, გადმოვიტანოთ, ჩავსვათ და ასე შემდეგ. ამისთვის მხოლოდ არსებობს ლორემი, ასე ვთქვათ, magic, რომლის დახმარებითაც აღარ გვჭირდება უკვე გადადი, გადმოიტანე კოდი, ჩასვი და ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ხელით სულ რამდენიმე ხელის მოძრაობით შევქმნათ ტექსტი. ამისთვის ვქმნით h1-ს, ვაწვევით enter-ს და უკვე შიგნით უნდა ჩავწეროთ ლორემი. ლორემ და ვაწვევით თუ Mac-ს ხმარობთ, Mac-ზე უნდა დავაწვეთ tab-ს. თუ Windows-ს ხმარობთ, Windows-ზე შეგიძლიათ დავაწვეთ enter-ს. ვაწვევით tab-ს და ესეც ჩვენი ტექსტი. თუ მაგალითად გვაქვს განსაზღვრული რამდენი სიტყვისგან უნდა შედგებოდეს ტექსტი, არც ეს არ არის პრობლემა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ ისევ ლორემის დახმარებით. ვწერთ ისევ ლორემს და ვუთითებთ ჩვენთვის სასურველ რიცხვს. იქნება ეს 5, 10, 100 თუ 200. მოდი დავწეროთ მაგალითად 200. 200 და ვაწვევით ისევ ტაბს. ესეც ჩვენი 200 სიტყვა. რა თქმა უნდა, ეხლა აღარ გადავითვლი, დარწმუნებული ვარ 200 სიტყვა იქნება. იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო, კმაყოფილები ხართ, გამოიყენებთ. არ დაიზაროთ, მოგვწერეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ, ვიმეგობროთ და ერთად განვითარდეთ ინოვაციების სამყაროში. მადლობა ყურადღებისთვის, დღეისათვის სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით.